მოგესალმებით. ანი, აი ძალიან მნიშვნელოვან განცხადებას ვაკეთებთ მე და შენ. შენ წარმოიდგინე, ეს მინდა თელმა საქართველოს დაინახოს. ჩვენ ახლა ვარ თურქეთში, ჩვენს მიწა-წყალზე. აი ამ ეს ადგილი იყო ჩვენი წინაპრების. აი ამას შეხედეთ. აი ეს არის მინიმუმ ყველაზე ცუდ შემთხვევაში 1 საუკუნის. და ეს რასაც აქ ესე აჩვენებიო, აი ეს იყო წინაპრების ოსმანის. წარმოიდგინე და ოსმანი დაიბარა რომ ჩვენი წინაპრების ადგილზე დამასაფლავეთო და აქ დაასაფლავეს. წარმოიდგინე, ჩვენ დიახო ნახეთ დღეს ეს სასწაული გაუკეთეს და სასწაული მოხდა. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს მიწა-წყალი იყო ჩვენი, ანი. საქართველოს მიწა-წყალი იყო. ჩვენ არ ვდგავართ ახლა თურქეთის მიწა-წყალზე. ეს არის ჩვენი მიწა-წყალი. შეხედეთ რა ამბავია. აი ჩაი, შეხედეთ როგორ არის. აი წარმოიდგინეთ, შენ ამას ადამიანი რო შეხედავს, აი 1 საუკუნის უკან, ანი 1 საუკუნის უკან რა ხელი ქონდათ და აი ამ ჩუქურთმებს, აი ამ წუთას, ამ ჩუქურთმებს ადამიანი ვერ გააკეთებს. აი რა დიზაინით არის გაკეთებული, შენ წარმოიდგინე. ქვილის შესანახი, ყველის შესანახი და შეხედეთ, ქვევიდან რაღაცეები ზევით თქვენ წარმალები რომ არასულიყო, და ეს არის ადგილი, რომელიც არის მართლა საოცრება, დედამიწის ზურგზე. ისტორიას ესეთი ადგილი არ ახსოვს. აი მოვდივართ, ანი ამ დილის შემდეგ მოვდივართ, ტყეში მოვდივართ, ეს აჩვენე, აი საისტორიოა პროსტო რა. გზა არ დასრულებულა. და თქვენ წარმოიდგინე, აი ეს ადგილი რა არის. ეს ადგილი არის, არ ვიცი, აი ადგილს რომელსაც არ ჭირდება არ დათესო არაფერი, თავისით მოდის ყველაფერი. სითბო, ჭდილი, მოსავალი და მე არ ვიცი, გაოგნებული ვარ. მე ჩემ ცხოვრებაში ეს პირველად ვნახე. ეს არის ორიგინალი და ეს ჩვენ მთელ საქართველოს დავანახოთ, ანი რომ ჩვენ აქ მოვედით და ოსმანი დღეს მის სახლში დაასაფლავეს. მისი წინაპრების სახლში, ოსმანის და მისი დედა და ხო ხედავთ, წინაპრები ყველა აქ არის დასაფლავებული. აი ეს არ ვიცი, ტრადიციის მიხედვით ძალიან მაგარი რამე მოხდა და არ ვიცი, ალბათ ანი შენ ამბობდი რომ ჩემ ცხოვრებაშიო პირველად ნახე მსგავსი რამეო, ხო? ნამდვილად პირველად ვნახე, ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ძალიან სასწაულია, მეც პირველად ვნახე, გამოიაროს და ესე ტყე იაროს და მის საფლავზე. მეც პირველად ვნახე და ალბათ ოსმანისთან მე აქ ხშირად მოვაკითხავთ, მეც შენც ოსმანის და აი ყველაფრისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, აი ეს არის ძმობა, მეგობრობა, სიყვარული, ურთიერთობა და ყველაფერი.